საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი თამარ სანიკიძე ფოლკსვაგენის ფონდის გენერალურ და ფონდის სხვა წარმომადგენლებს შეხვდა, სადაც მხარეებმა საქართველოში მეცნიერების განვითარების პერსპექტივები და საგანმანათლებლო პროგრამების დაფინანსების საკითხები განიხილეს. სადოქტორო საფეხურზე სწავლებისა და კვლევის მიმართულებით შეხვედრაზე, რომელსაც შოთა რუსთაველის სახელობის ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორი მარინა ჩიტაშვილი და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი პროფესორი გიგა ზედანია ესწრებოდნენ. ქართველ მკვლევარებსა და გერმანელ მეცნიერებს შორის თანამშრომლობის თაობაზე იმშელეს. კერძოდ, როგორ გაუმჯობესდეს ახალგაზრდა ქართველი დოქტორანტებისა და მკვლევარების შესაძლებლობები, საუბარი შეეხო ასევე დოქტორანტთა სამომავლო პერსპექტივებს, როგორც კვალიფიციურობის კუთხით, ისე კვლევით აქტივობებში. ქართული უნივერსიტეტები რუსთაველის სამეცნიერო ფონდის ჩართულობით უკვე დაიწყებენ მუშაობას კონკრეტული შემოთავაზების შედგენაზე, რომელსაც წარადგენენ ფოლკსვაგენის ფონდში შემდგომი დაფინანსებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზი უნდა გაესვას, რომ პრიორიტეტულ მიმართულებად წინ წამოწეული არის საქართველოს შემსწავლელი მეცნიერებები, უფრო კონკრეტულად ციფრული ჰუმანიტარია, რომლისთვისაც ჩვენ გვჭირდება ახალგაზრდა კადრების მომზადება სამაგისტრო და სადოქტორო დონეზე. აქედან გამომდინარე, ამ ახალ მიმართულებებზე და იმ მიმართულებებზე, რომელიც ქვეყნისთვის პრიორიტეტი იქნება და ასევე იქნება მისაღები ფოლკსვაგენის ფონდისთვის, უფრო დეტალურად შემდეგ ეტაპზე უკვე განვიხილოთ. We just had a meeting with ჩვენ ძალიან საინტერესო შეხვედრა გქონდა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრთან. დასაფასებელია, რომ ქართველ მკვლევარებს და გერმანელ მეცნიერებს ეძლევა თანამშრომლობის შესაძლებლობა. ჩვენ განვიხილეთ, თუ როგორ უნდა გავაუმჯობესოთ ახალგაზრდა დოქტორანტების და მკვლევარების მდგომარეობა. ვისაუბრეთ, თუ როგორ შეიძლება უფრო სტრუქტურიზებულად გამოიყენონ მათ სადოქტორო პროგრამები, რათა ისწავლონ უკეთ. ფიქრობ, დასაფასებელია, რომ მათ აქვთ უამრავი შესაძლებლობა სამომავლოდ. ჩვენ ხედავთ, რომ ახალგაზრდებს აქვთ ბრწყინვალე პერსპექტივები, როგორც კვალიფიციურობის კუთხით, ისე კვლევით აქტივობებში.